Got it? Okay. Սուզան Մակնարամը կայակինգի պիրոլատ 1996 წელს ცადა, მას შემდეგ სპორტის ეს სახეობა ძალიან უყვარს და მანჰეტენის სანაპიროებზე მუდმივად ვარჯიშობს. ერთხელ მან ატლანტის სანაპიროებზეც იმოგზაურა. My biggest thrill so far is ეს ჩემთვის დიდებული განტვირთვის საშუალებაა. მანჰეტენის სანაპიროზე კაიაკინგი ძალიან სასიამოვნოა. დინარის მოქცევა სავსე მთვარის ქვეშ სასწაულის შეგრძნებაა. ყველაზე კარგი დროა 8 საათზე გასვლა და 4 საათზე დაბრუნება. ძალიან სასიამოვნო და დაუვიწყარი შეგრძნებებია. Suzani ამბობს, რომ პანდემიის გამო სპორტის ამ სახეობით ბევრი ადამიანი დაკავდა და ჰაცონის მდინარეზე ბევრი კაიაკელი გამოჩნდა. Emi Argi ერთ-ერთია, ვინც თავდაპირველად კაიაკი გასართობად სცადა. Შემდეგ ძალიან შეუყვარდა და ამ სპორტით დაკავდა. თავიდან წარმოდგენა არ მქონდა რა იყო და რა უნდა მექნა. Შემდეგ საბაზისო ცოდნა მივიღე და დავიწყე ცურვა. წყალზე სრიალი შესანიშნავია. Emi Argi ამბობს, რომ მას შემდეგ რაც კაიაკის მოხმარება ისწავლა, პირველად დიდი დისტანცია თავისუფლების ქანდაკებიდან კონი აილენდამდე შეასრულა. მანჰეტენის სანაპიროებიდან ბრუკლინის სანაპიროებამდე მანძილი დაახლოებით 50 კილომეტრია. მას ამ მანძილის დასაფარად 9 საათზე მეტი დასჭირდა. დინარე ჰაცონი მოყვარულებისთვის ძალიან საშიშია და აქ მათ ვერ შეხვდებით. კაიაკელებმა უნდა გათვალონ დინარის მოქცევა, რომელიც როგორც სპეციალისტები ამბობენ, დღეში რამდენჯერ მეიცვლება. Da shesadzula mdinaridan Atlantis okeaneshi, shemtkhovit 9 saatchi moxtnen. Eric Stiller-i New York-shi kayakebis udzvelesi kompaniis mflobelia. Biznesi Eric-is mamam daiqo da kayakebi Germaniidan shemoqqavda. 59 tslis Eric-i ambobs, rom is amaqia. Kayakebi amushaveps ziritad kuntebs, mklavebs, mkhrebs, mkerds da zurgs. მისი მართვისთვის მთელი სხეული მუშაობს, რაც ჩვენ სხეულს ფორმაში ამყოფებს და ლამაზია. მოულოდნელად მოვიდა ბევრი ხალხი, რომელთაც სურდათ დაუფლებოდნენ ამ სპორტის სახეობას. ნაკადის მართვა პანდემიის პირობებში ცოტა რთული იყო, მაგრამ ჩვენ შევძელით და ამ პერიოდს გავუმკლავდით. მოთხოვნა კაიაკებზე იმდენად დიდია, რომ ნიუ-იორკში ერთგვარი დეფიციტი შეიქმნა.